მოგესალმებით, დღეს ჩვენ განვიხილავთ როგორ უნდა დავესწრო თვითვინინგის ფარგლებში დაგეგმილ ონლაინ ღონისძიებას, ონლაინ ივენტს. პირველ რიგში უნდა შევიდეთ საიტზე itwin.net, თუ არ აქვთ შესული, გავიაროთ ავტორიზაცია და გადავიდეთ ჩანარჩი itwinning live. itwinning live-ში გადასვლისას გადავიდეთ ღონისძიებაში, ღონისძიებებში, სადაც გვიჩანს დაგეგმილ ღონისძიებები. Და გვაქვს ასევე ჩანართი თქვენი ღონისძიებები, ანუ ჩვენი ღონისძიებები. აქ აისახება ის ღონისძიებები, რომლებში დაწევრიანება ჩვენ მოვითხოვეთ, ან მოგვევიდა მოწვევა და აი ამ ზარის საშუალებით ჩვენ მივცემთ დასტურს. ამ ეტაპზე ჩვენ გვაქვს ღონისძიება, რომელიც ტარდება დღეს, მაგალითად, წელია რიცხვი. და საათი, რომ საათი გაითვალისწინეთ, რომ აქ მითითებულ საათს უნდა მივუმატოთ ზაფხულის დროით 2 საათი, ზაფხულის დროით პლუს 3 საათი, რადგან ღონისძიება იგეგმება ბრიუსელის დროით. ანუ აქ თუ წერია, რომ ღონისძიება იწყება 13 საათზე, თემბლში ღონისძიება იწყება 4 საათზე. შესაძლებლად, როდესაც პირველად შედიხართ, მოგვიწევს პატარა პროგრამის დაყენებაც და ეს ეტაპურად ნაბიჯები გავიაროთ. შევედით ღონისძიებაში. როდესაც უკვე დრო არის ღონისძიებაზე შეერთების, გვიჩნდება წარწერა შეხვედრის ოთახზე. თუ თქვათ ეს წარწერა არ ჩანს, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ან არ იწყება დროში არასწორად გათვალეთ, ან კიდე უკვე დასრულდა ღონისძიება. შევდივართ ოთახში და გაუცილებლად მოგთხოვთ პატარა ფაილის გადმოწერას და ინსტალირებას, ეს არის Adobe Connect application-ი, რომელიც უნდა გადმოწეროთ აი ამ ფაილების გამოყენებით. ცოტა ხანი ველოდებით და მოგცემს საინსტალაციოს, რომელსაც ვინახავთ ისეთ ადგილზე, რომ არ დავკარგოთ, შეშთავაზე მაგალითად დისკზე ვინახავ და ეს ფაილი გადმოიწერება კომპიუტერში. დაინსტალირებისათვის ვაწვევით Adobe Connect Relax პროგრამას და ეს პროგრამა ჩვენს კომპიუტერში გაკეთდება ძალიან მარტივად და მალე. მას შემდეგ, რაც დაინსტალირდება პროგრამა, ექსთ ვაწვევით და შეგვიძლია თავიდან შევიდეთ ოთახში, უკვე ჩვეულებრივ შეგვიშვებს, აი გახსენითო, ჩვეულებრივ შეგვიშვებს იხსნება ცალკე პროგრამა, რომელშიც შეგვიძლია მოვისმინოთ ესა თუ ის ვებინარი. აი ნახეთ, ჩატვირთვა მიმდინარეობს. ცოტა ხანი დავალოდოთ. ჩაიტვირთა და რა ფუნქციები გვაქვს ჩვენ. ეხა ამჟამად მე ვარ ორგანიზატორი ამ ივენტის და შესაბამისად ბევრი ღილაკები მაქვს. თქვენ შემთხვევაში გეკნებათ მიკროფონის ღილაკი, თუ შეხვედრის ორგანიზატორს თქვენთვის გათიშულია ღილაკი, თქვენ მიკროფონს ვერ ჩართავთ, ასევე შეგიძლიათ კამერა ჩართოთ, გამორთოთ და გვაქვს ხელი საწევის ფუნქცია. თუ რაიმე თქმა გინდათ, ან გამოხატოთ თქვენი რეაქცია, იმნახეთ, გვაქვს რომ რაღაცის თქმა გინდათ, ან ახმავართ, არ ვართ თანახმა, ეს გავიარეთ ეს საკითხი და ასევე აქვს აპლოდისმენტები, გაღიმება და ასე შემდეგ. ანუ თქვენი ესე თქვა ემოციისა და გადაწყვეტილების გამოხატვის ღილაკები. ძირითად აი ამ არეში გამოჩნდება ის, რასაც თქვენ პრეზენტატორი გაჩვენებთ. აქ გამოჩნდება ადამიანი, რომელიც ატარებს პრეზენტაციას, კამერა იქნება ჩართული. ეთენდეთ არეში გამოგიჩნდებათ ის ადამიანები, ვინც ესწრებიან შეხვედრას და ქვევით ჩატში თქვენ შეგიძლიათ მიწეროთ ორგანიზატორს, ანუ ჰოსტს, თქვენი კითხვები ან შენიშვნები და ასე შემდეგ. ეს არის სულ, რაც არის საჭირო იმისათვის, რომ დაესწროთ itwinning-ის მიერ ორგანიზებულ რომელიმე ვებინარს, ღონისძიებას, ივენტს.